რიცხვითი სახელი. რიცხვითი სახელი არის მეტყველების ნაწილი, რომელიც გამოხატავს საგნის რაოდენობას. მისი კითხვა: რამდენი? მაგალითად, მეფეს 30 ვაჟი ჰყავდა. რამდენი ვაჟი ჰყავდა მეფეს? 30. ვაჟი არსებითი სახელია. 30 რიცხვითი სახელი. რიცხვითი სახელის გვერდით არსებითი სახელი ხოლობით რიცხვში დგას. მაგალითად, ორი ბუ ფუღუროდან გამოფრინდა. შეცდომაა: 30 ვაჟები. სწორია 30 ვაჟი. შეცდომაა: ორი ბუები. სწორია 2 ბუ. უსულო არსებით სახელებთან ზმნა ხოლობით რიცხვში დგას. მაგალითად, ჭიაყელები სწრაფად მოძრაობენ. სათისისტრები სწრაფად მოძრაობს. ზოგჯერ ზაფნებში, მოთხრობებში და ლექსებში უსულო საგნები სულიერებით ადამიანებით იქცევიან. გასულიერებულ არსებით სახელებთან ზმნა მრავლობით რიცხვში დაისმის. მაგალითად, დინარები მღერიან, ყვავილები ცეკვავენ. ნახვამდის.